უსაფრთხოება ყველაზე პრიორიტეტული და მნიშვნელოვანია. სხვადასხვა სამმართველოებია, რომელსაც თავისი პოლიციის ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია. შესაბამისად არის დაკომპლექტებული ჩვენი სახანძრო სახანძრო სამმართველო სამსახურისთვის. ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. ოჯახში ძალადობა, ქალთა მიმართ ძალადობა არასრულწლოვანებთან დაკავშირებით. შაორის ახალგაზრდულ ბანაკში საინტერესო შეხვედრა გავმართეთ. ახალგაზრდებთან ვისაუბრეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს როლსა და ძირითად ფუნქციებზე, დანაშაულთან ბრძოლასა და პრევენციაზე. ასევე ყურადღება გავამახვილეთ თუ როგორ უზრუნველყოფს სამინისტრო საზოგადოებრივ უსაფრთხოებასა და მართლწესრიგის დაცვას. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა საპატრულო პოლიციის მუშაობაზე, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებაზე და ადამიანის უფლებათა დაცვის აუცილებლობაზე. ახალგაზრდებს ბევრი მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვა ქონდათ, რაზეც შესაბამისი ამომწურავი პასუხები გავეცით. ბანაკში გვყავდა სტუმრები შინაგან საქმეთა სამინისტროდან. გაიმართა შეხვედრა, სადაც ახალგაზრდებმა მივიღეთ ძალიან ბევრი კარგი და საჭირო ინფორმაცია ისეთ თემებთან დაკავშირებით, როგორიცაა ტრეფიკინგი, ადამიანის უფლებების დაცვა, ამასთანავე საგზაო უსაფრთხოება და ჩვენ შორის გაიმართა ძალიან კარგი დისკუსია. ვისაუბრეთ სხვადასხვა სახის საანგებო სიტუაციების დროს იმ უსაფრთხოების წესებზე და რეაგირებაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია საზოგადოებისთვის. საანგებო სიტუაციების მართვის სამსახური მომავალშიც გააგრძელებს ახალგაზრდებთან მსგავს საინფორმაციო შეხვედრებს.